ჩემი აზრით, რატომ აღიზიანებს ძველ თაობას ახალი თაობა? რავი, ყველა ახალი თაობა ალბათ არ აღიზიანებს, უფრო ეს საყურიანი თაობა რო არიან ბიჭები, გოგოები, რომლებიც არ არიან ლამაზად გამოწყობილები და რავი, მართლაც ცუდად იქცევიან რა, ბევრ რამეს აკეთებენ. პატარები არიან, ზოგი სიგარეტს ეწევა, ზოგი ბევრ რამეს ცუდს ხედავს და მაგიტომ აღიზიანებენ ალბათ. მეც არ მომწონს მაგალითად საყურიანი ბიჭები რო არიან. რატომ არ მოგწონს საყურიანი ბიჭები? რავი, საქართველოსთვის არ არიან ლამაზიად რა. ქართველებისთვის არ არიან მოსაწონი. არ არის. არ უხდება ქართველ კაცს საყურე? ზოგადად კაცს არ უხდება არც ერთ კაცს საყურე. ემო გოგოები რო არიან მაგალითად, ეგ არ მომწონს. როგორია ემო გოგო? რავი, შავებში ჩაცმულები, ძალიან ზედმეტად ბევრი საყურეები უკეთიათ, პირსინგები ბევრი უკეთიათ და ლამაზად არ არიან ნამდვილად გამოწყობილები. სიგარეტს რომ ეწევა გოგო, ეგეც არ მოგწონს? არა, ეგ ჩვეულებრივი ამბავია. უბრალოდ პატარა გოგო არ უნდა ეწევოდეს, არც ბიჭი არ უნდა ეწევოდეს.